ისი. რა? მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. დიახ, ბრუნდებით. ყურეთით აღვძგვით, მე რავი რა, რავი. ეს არა მე. გილოცავთ ახალ წელს, შობას ველთა ახალ წელს. 2025 წელს. ო რა. გილოცავთ, კაროჩე, 6 თვე გავიდა, რაც ვიდეო არ დამიღებია და ეხლა დავდებ ბრუნდები. და რისი ანბოქსინგი? თემუსი. ხო, ჯერ რა თქმა უნდა სისულელით ვბრუნდებით, მაგრამ თქვენთვის გამოვწერი რაღაცა ნივთები, ვიდეოც ეს უფრო სწორად. ეს ჩვენი საუკეთესო ბომბაჩკა, რომელიც არის ჩვენი სპონსორი. და აი, უნდა განახოთ ჩვენი გამოწერილი ნივთები, რა თქმა უნდა. ნაწილი მეორე არის თემუს ამანათების 100 ლარის რაღაცეები გვაქვს გამოწერილი. გვერდზე მივყარ მოვყარე, ზოგი მერაბამ გახსნა, რომელიც ვერ მოითმინა ამ დებილმა მან. და ასე შემდეგ. კაროჩე, მოდი გადავიდეთ განხილვაზე. ხო და კაროჩე, ეხა პირველი რა? რა ნივთი განვაანბოქსინგოთ? სტამინა. ხო. ეხა განვაანბოქსინგოთ ესეთი სისულელე რაღაც. რაც შემთხვევ ჩამოვიდა. სტამინა 2000, რომელიც სრულიად არ მქონდა გამოწერილი, მაგრამ ფასია იქ αμონათდება. დავგუგლე და ესე ღირებულა. 天上太阳红呀红彤。 ხო და მე ესე ვფიქრობ, თუ ეს ვიდეო 100 ლაიქზე, აი ეგრე ჩავდებთ ამას და ავაფეთქებთ. ან რა ვიცი, თუ გინდათ არ ავაფეთქებთ და გავათამაშებთ. რა მე ეს არ ამჭირდება. რადგან A few moments later. ტრალალა. ეხლა მეორე ნივთი. მეორე ნივთი არის, რომ კაი მე ვიდეო ვაკეთოთ. ეს აი იქ უნდა იდოს. ხო. ეს არის ჩვენი წვერის საპარსი, რომელიც გამოვიწერე. სხვათა შორის, აი პრომოკოდი აი აქ ამონათდება, რომელ პრომოკოდითაც გამოვიწერე და ნივთებსაც გაჩვენებთ, რომლებიც უფასოდ გამოვიდა. ეხლა ვნახოთ. შიგნით ასევე სანამ ანბოქსინგს გააკეთებს, არაფერი აღარ არის შიგნით. ვიდეო უნდა დაალაიქოთ და გამოიწეროთ. აი. ხო, ეს რაღაც ნივთებია, რომელსაც გაჩვენებთ აუცილებლად. და ეს არის, საიდან ირთვება? A few inches later. ხო, კაროჩე, რაღაცა ინსტრუქციის ნახვის შემდეგ თურმე აქედან მქონია ღილაკი და ო! Stop it. Get some help. ო. ხო და ეხა მოდი გავუპარსოთ ეს. აი როგორი პრიჩოსკა დაუყენა. პრიჩოსკა. ეხლა ეს ერთიდან 10-მდე როგორ უნდა ისევ, რა ვიცი, რა გავუპარსო თურმე. აი რა კარგია. კაროჩე, ეს მე მგონი კაი რამე ჩანს. აბა მე რა გავატესტო. არა! ხო, არა, არა უნდა, კაი. უფლებებს ვერ დავარღვევთ. კაროჩე, ეს კაი რამე ჩანს. ხო, ეხა რეები მოყვა. ეს რა ადრე. ეს არის რაღაცა ზეთი. აი რა მეტის ჩასხმა დაენანაათ. რა ვიცი რა არის. ეს დამტენი. აი ეს. ბა! იეს! აი. ანუ ეს არის ეტყობა ამისა. ეს არის გასუფთავებული ამორჩა, არ დაჭუჭყულა, მაგრამ და თავები მოყვა სხვადასხვანაირი. მე ამ თავების გამოყენება არ ვიცი, ამიტომ ეს გადაეცემა წერტილას. Nice. ხო, ესე ჩავხაროთ. თუ ამ პრომოკოდს გამოიწერთ და გამოიყენებთ, რა თქმა უნდა, ესეც შეიძლება უფასოდ მოგცეთ. ოღონდ რაღაც ლიმიტირებული თანხა, მე მგონი 100 ლარი აღარ მახსოვს ზუსტად, იმდენი უნდა დახარჯოთ და მოგცემენ მაგდენ ან ლარის გამოწერის შემთხვევაში ორ უფასო ნივთს. ამიტომ ისე თუ გამოიწერთ 100 ლარისას არ გირჩევთ, ბარემ რა პრომოკოდით გამოიყენეთ. ხა შემდეგი. ვა არა. ოღონდ ეგ. შემდეგი ნივთი, რომელიც რატო არის გაღებნილი ვერ ავხვდები. ანუ რანაირ ყუთში დება, ანუ რა არის ესა? ამის ფასი ამონათდება ზევით. ამაში გადავიხადე, რა ღირდა ფასდაკლებით 15 ლარი. ხო და რაღაცა მომცა მე მგონი თუ რაღაცა იყო და მაშინ ღირდა და 5 ლარში გამოვიწერე ესა. ეხლა გავტესტავთ. ხო, რა თქმა უნდა დამტენი მოყვა. დავდოთ, ანუ ეს არის. საითი თუ იყო. ხო, როგორც ფოტოში იყო, აი ზუსტად ესეთი ის აქვს. Oh my God! Wow! დიდება პატარავდება. ანუ 5 ლარისთვის მე რა ვიცი. კარგია მე მგონი და რა მომწონს. A few minutes later. აი იქ ჩაირთო. ხო, ხმა აქვს მესმის. დება გავიკეთოთ. დავაკავშიროთ. Z66 ultra რაღაც შტერობა. და მოდი აბა ეხლა გავტესტოთ. What? What the fuck? ისმის? გასაბრუნებელია? ამას სხვა რა აქვს ასაწევი ხმა? სხვა ასაწევი ხმა არა აქვს ამას. ორი წამით აბა ვერ ავხვდები რა უნდა. რაღაც ნუ ეს ჩვენ ძმაკაცია. რა არ შეგეშალოთ რა. არა. მეგობრებო, ეს ბრაკი ჩამოვიდა, აი ეს არ გამოიწეროთ. მე ვფიქრობ, არ ვიცი, რა მე მგონი ბრაკია, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ვაკავშირებ. თუ ბრაკი ხარ, იყავი ბრაკი, არ მჭირდები. შენზე უკეთესიც აქ. არ გამაძურებ მე იქ. აი თუ ბრაკია, აი. მოკლედ შემდეგი ნივთი, რომელიც გამოვიდა უფასოდ. მაგრამ უფასოდ რატო გამოვიყვანა მე ჩემმა ძმამ, არ ვიცი, არის რომელიც ცდუნებას ვერ გაუძლო და არა, გაუძლო და ააწყო. ბურთით რა თქმა უნდა. იე. ო ო ო ო. ამით ეხა მაგარი ის უნდა შემოვთავაზო გოლი მეგობრებს. დუ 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 დუ. Oh yes. თუ ეხა გოლს გავიტან ალაკი გაიწირე თორე? არა. შემდეგი ნივთი. შემდეგი ნივთი არის Oh yes. Yeah, boy. Oh yes. ამას რამდენი ხანი ველოდი. ამას ვაუნბოქსინგებ თქვენთან ერთად, ეს არ გამიხსნი. და ეს არის ჩემი გამოწერის საროჩკა. აი ეს ღირდა მე მგონი 15 ლარამდე. ღირდა 15 ლარამდე და გავიზმანებით და გაჩვენებთ. აბა. აი ზუსტად ჩემი ზომაა. და ჩემი ზომის მაიკა გაიჩითა იმენა ეს ღილი ვინ დატოვა შესაკრავი. აი ეხლა ფუ. ხო, კაროჩე მაგრად მაქვს, მაგრამ დამივასა. პალმები და რამე. Nice. მოკლედ და საბოლოო ნივთი, რომელიც უფასოდ გამოვიწერე და ღირდა მე მგონი 200-300 ლარამდე. Yes. ეს არის We are B- ის სათვალე ფასი. და მე მგონი 100 ლარამდე და მე უფასოდ გამომივიდა. აბა ჩავხედოთ. ჰუ. ვაფშე როგორ გადესტილი. ჰუ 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 ჰუ. ეს თავისი ლინზების საწმენდი მოყვა და ასევე ფლაშ, ფლუშ, ფლაშ, ჩინური ინსტრუქცია ჩინელი ბალღების დამზადებით. აუ, ჩინელი ბავშვები სუნათ აყარს. ანუ ტელეფონი უნდა ჩადო და ისე უნდა იომო თუ რაღაცა უნდა ქნა. ეგ არაფერი. თავი გავქრეთ თემურის. აბა ერთი გავიკეთოთ. კაროჩე, ახლა მაგარი რაღაცა გაეცრო. კაროჩე მეგობრებო, ამას 10-დან 10 სვეტში მაგარი გამოვიდა. წელი მეტია ცოტა. მოდი ჩავაგდოთ ეხლა. და ვნახოთ, ეს არ გავკრავ რა თქმა უნდა. ვნახოთ ჩაირთვება თუ არა ჩვენი ნაუშნიკი. ჩვენი სპონსორი. ამის შეგნით იცით რა იმალება? შემდეგი ვიდეოს ნაწილი. დაალაიქეთ ვიდეო, მოკლედ მეგობრებო, ეხლა თქვენ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და თუ გინდათ რომ მალე გამოვიდეს ასეთი სახის ვიდეო, ეს ვიდეო უნდა ავიდეს მინიმუმ 100 ლაიქზე. და მაგარი რაღაც გელოდებათ. ახა, კაი, 70 იყოს. შემდეგისთვის უკვე გამოვწერ უფრო მეტი ნივთებს, მაგრამ თუ გინდათ რომ დავბრუნდეს ჩვენი კერძო ჩელენჯები, ჩვენი ვლოგები, ჩვენი ყველაფერი და ავდგე ისევ, მაშინ ამ ვიდეოზე ავაგროვოთ ლაიქები და ნახვები ბევრები. 100 ლაიქზე მაგარი რაღაც გელოდებათ. ეს როგორ უნდა ესე კაცო? რა? აი, თუ ესე. ხო, შენ იცი რა უნდა ქნა? უნდა დაალაიქო ვიდეო და გამოიწერო არხი. თორე გუდიანი მოვა და შეგჭამს. კაი, აბა დამთავრდა გადაღება, წავედი, უნდა დავისვენო. რა ხდება? ჯამ!